მოკლედ ეზოს თამაშები იწება, მეგობრებო, წარმოადგენ ადამიანებს, რომელსაც რა თქმა უნდა წარმოადგენ არ სჭირდება. თინათინ თიკა მახალდიანია ჩვენთან ერთად მირზა მოდებაც და არაჩვეულებრივი აკომპანიმენტისთვის დიდი მადლობა სოსო ვალიაშვილი პიანისტი, დიდი მადლობა, მეგობრებო, სტუმრობისთვის. სოსოს რა თქმა უნდა ჩვენ კვლავ დაუბრუნდებით. ეზოს თამაშების დრო. მუსიკალური თამაშები მეგონა, ისე დავიწყეთ, მაგრამ ეს ეზოს თამაშები. თუმცა ორივე ძალიან უყვარს ჩვენს მაყურებელს და დავიწყოთ, ხო? მე მიკროფონებს გამოგართმევთ, რომ გაგვარკვიოთ რა ხდება. სოსოს, სულ ცოტა ხნით დაუშვიდობები და დაუბრუნდებით ძალიან მალე, მოკლედ, მეგობრებო. იცით რას ნიშნავს ეზოს თამაშები? იცით, რა თქმა უნდა. ეს არის ეზოში თამაშები. რა თქმა უნდა, ძალიან სახალისო ამბები. ჩვენ ახლა ამ იმპროვიზირებულ რკუდებს დაგახურავთ. კი ბატონო, ის ფერი ხო არ გირჩევნია თიკა? გოგონა. კი ბატონო. არა, თაკოს დავახუროთ ლურჯი. კი ბატონო. გოგონები და ბიჭები versus ბიჭები იქნება ჩვენს ეთერში. ფერიები ვითხართ, ფერიები ვით, მოკლედ. მირზა, გავინაცილოთ 1 2 3 4. აბა, ზედ არ მეგობრებო. 6, ავიხლართე, 7 რვა, ესე შენ. და მინდა გითხრათ ის, რომ გამარჯვებულს შემოპარულია ჩემს. შეხვდება საჩუქარი, ამიტომ ძალიან მომიდა. გამარჯვებულსაც შეხვდება საჩუქარი თამარ და გამარცხებულსაც. თუმცა აქ გამარცხებული და გამარჯვებული, რა თქმა უნდა, პირობითი ამბებია. ახლა რა შეგვიმოვაროს ეს თამაში? ვინ რამდენ გოლს მოახვედრებთ ჩვენი ფერიების ქუდებზე? ასეთი ამბავია. მოახვედრებთ თუ ჩამოვიცმე. უნდა ჩამოვაცხოვე. მოვახვედრით, ანუ კი არ უნდა მოვახვედროთ, უნდა ჩამოვიცხოვეთ. ხა, არა. ცოტა თქვენს და მე თემო გეხმარები, აი, დაგვიხმარეთ. აბა, წავიდა. 1 2 3. 1 1 1. აი. ეი. მირზა, რა გჭირს? აბა, თემო. ეე, რაღაცა ხელი მომეღო, მე ვქო. ოჩა. ოხ, როგორ აუცდით? აბა თემო გეხმარებით. ერთი. ბრავო. ერთი არის. მოვიგეთ. არა, ფრე, ფრე არის ანგარიში, მოკლედ. ერთი, ხო, ორი. მოკლედ ანგარიში. ამიტომ კიდე ერთი სროლა გვაქვს. თითო სროლა კიდე და შემდეგ სხვა თამაშიც უნდა გადავიდეთ. ორი სროლა. ორი, ორი, ორი სროლა. კი ბატონო. თემო. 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 ვერა, ვერ მოხდა. ფრე არის, ფრე არის, მეგობრებო. კი ბატონო, შემდეგი თამაში, შემდეგი თამაში. გაიმარჯვა მეგობრობა. შემდეგი თამაში ეს არის მინი ტომარა. სადაც მოთავსებულია რა? ჩვენ ბავშვობაში რასაც ყოველ თამაშობდით, ამის პატრონმა რა? თამანას. კი ბატონო, მე თაკოს ხორო. ჩვენს პატარა ტომარაში მოურიე ჯერ კარგად და ამოიღე დავალება. ხო. დავალება. აბა. დავალება მირზას. ოპა. ამის პატრონმა რაქნას. ოპა. რაქნას და იცეკოს აციჯი პლეც. კვა, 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 კვა. მირზა, იცეკო აციჯი პლეც, კვა, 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 კი ბატონო. თინასოდნია ეს. მე ჩვენც აკვებით მირზა. რა თქმა უნდა, ხო უნდა ვიცი. მე ვიზავ. შენ უნდა გამოხვიდე ჯერ. წი. მეგონი თინას უფრო კარგად გამოვიდა ეს ეკვა. და ჩემთან ფელდა. და შემდეგი უნდა, შემდეგი უნდა ამოვიღო. შეკითხვა, დავალება. მიდი. აბა თიკა, ამის პატრონმა რაქნას, რაქნას და იცეკოს ტანგო თემოსთან ერთად. ო, თემო მე ვარ. კი ბატონო. აი მე. აბა. ოპა. როგორ არის? არ აუწიოთ მეგობრებო. მაი მე. არ ჩამოვა. Yeah.
კარგი, თინას გამოსდის ცეკვები აშკარა. აა, სასწაულოდ. რაღაცა გამოგვივიდა. კი ბატონო, შემდეგი უკვე ამის პატრონმა რაქნას და მირზას დრო არის, მირზა. ქართული ასოებსაც ესე იკითხება. ნუ პირიქით. ექსპრომტი სიმღერა პოსტალიონზე თიკასთან ერთად. Ostalionze simghera tikastan ertat ra. A, ekspromt. Akapela. A, tsegani. Soso mobzani. Soso tu dagvekhmari chveni megobari. Akompanimenti vtkhovot sosos. Nebismieri simghera tu ra ver gavi. Mikrofonebs movitan, ekhlave megobrebo, ekhlave. Ekhlave. Aba. Kushin. Davai. მისა თუ არ გადა ექსპრომტი მეგობრებო პოსტალიოში აბა ექსპრომტი დაიმოწოს საქართველო ზღვიდან სერიცერამდე ყვავილები ყვავილები Chevelia tasperadi orerorero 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 nanuni orerorero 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 nanuni აკომპანიმენტისთვის და ექსპრომტისთვის, რომელიც თქვენ შემოგთავაზეთ. კი ბატონო, ეხლა ამოვურიოთ. ეხლა არის თიკას ჯერი, ხო? და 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 და. აბა. აბა უნდა. აჰა. რა ჩამით. თიკა. ამის პატრონმა რაქნას, იცი? ო, რო. ცეკოშალა. აი, რა მოცეკავა მეტავიდა. დღეს მოცეკავა. აუწიეთ მეგობრებო, აბა. აბა. Dike. Gasme, gasme. აბა მუსიკალური ფონიც აკომპანიატორი სოსოს უნდა ვთქვა არა სოსო რაღაც ფონს გაგვიგებს მოდიცო მოდი ამიტომ არ გავუშვი მე სტუდიიდან სოსო ლალიაშვილი რომელიც ჩვენთან ერთად არის პატრიოტულია თუ როგორი ლირიკაა სასიყვარულო ფონის მიხედვით დავხვალ დავალაგო აბა გამახსენდა ერთი აბა სოსო მიდი ისეთი ამე რა გულია მოვარდა ნერსა. არა, ცოტა პატრიოტული ისეთი. აი, აი, ეგ ბანები გამაგა. სამშობლოს დარდი გულში თუ დამჭრის, მაშინ შევხედავ ჩემს თავს მეფურად, სხვის ცაზე მფრინავ ორფსა და არწივს, მე მირჩევნია ჩემი ბეღურა. Браво! Да, я диди მადლობა.
მოკლედ, ამის პატრონმა რაქნას ესეც მე მგონი ფრე იყო, ხო? იმიტომ რომ ორივემ ძალიან კარგად გაართვეს ჩემი აზრით თავი. მართალი ხარ, ორივემ ძალიან კარგად გაართვეს და კალათ ბურთში ხომ არ გამოგვეც სადა და ხომ არ გამოგვეულინა გამარჯვებული, ა? დიდი ბურთები თუ პატარა? დიდი ბურთები, ჩვენ აქედან და მოგაცვლით ხოლმე ასრო ნახოთებს. შენ შეგვიძლია თემა ცოტა წინაც მოწიოთ ეს, ხო? 10-დან რამდენი ჩავარდება? ტინა? 10 რო აქვს. ტიკას 10 რო აქვს. ბრავო! 1-1. 10-დან 1. ყოჩა, ყოჩა მოჩე, ხო? აუ ცოტა აი შემომიბრუნე. შენ ის როლე მე აგერ ვარ. ცოტა ესე მოვატრიალოთ არა, აი, ხო. ხო კარგია. არა უშავს 8-დან. კარგია. დაო ტიკა. ტიკა მორიჩააგდო, მირზა მერტი ჯერჯერობით. 2-დან ტიკა აგდებს მირზა პასუხობს, ეგე არის 2-2. არა, რი. აბა ტიკა. არა უშავს. მირზა. მირზა. ტინა. ტიკა მიდი. მიდი ტიკ. აა. კარგია. 3-3. აბა. 5-დან 3. ბრავო ტინა, ბრავო. ესე იგი 5-3-ია. მგონი ვართო დავდიოდი. 4-4. დაგეწიე. აბა ტიკა, მიდი. არა უშავს. 4-4 ისე, მირზა. აჰა, ბურთი გაგვეცა. მე მოგვაწახებს. მომეჭრა თავი. მიდი ტიკა, ეგ არის. ბრავო. აი მე. აბა. ბრავო. მე მგონი ეს ფეთ მთავრდება, მე გული მიგწევა. არ ვიცი ნახო. 5-5-ია, ხო? სადა დავთვალე მე მგონი. აბა. 5-5-ია, მაინც. 5-5-ია. 6-5. 6-5. აჰ. 6-6. ფეხთა ფეხ. აჰ, მოკლედ, არ ვიცი. 7-6. და მიდი მირზა. ბრავო. და ბოლოს როლა, ბოლოს როლა 7-7. და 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 და. 7-7 და მიდი ტიკა. ტიკა. ეგარა. არა უშავს, არა უშავს. აბა მიდი ხო. აი ხა მაგას ვერ ჩააგდებ. ეხა შენ რო ჩა. ბრავო, ესე. რავიგანია. გიმოცავდა. ეგ იგი 8-7 დასრულდა. ესეთი თამაში მე არ მაქვს. ყალათ ბურთი, თუმცა თინას უნდა დაუფასოთ ის 7 დრაუს. მას მიყავდა ჯერჯერობით თამაში. მე გოგონა არ მეგულება რომ ამდენს. კი ბატონო, ჩვენი პრიზები, ჩვენი პრიზები. საავადმყოფო ტექნიკის მაღაზია Natural Georgia-მ გადმოგცათ ეს პრიზები. დიმადლობა. ვაუჩერები არის, რომელსაც გამოიყენებთ საავადმყოფო ტექნიკის. საავადმყოფო გამოიყენებთ საავადმყოფო. მადლობა. სოსოვანია შუს ხოთ კლავ მომბძანდეს ჩვენთან და ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო სტუმრობისთვის. სიმღერით ამდულად ძალიან მხიარული გამოვიდა თამაშები და კონვერტებს დროებით გამოგართვით, მაგრამ დაგიბრუნებთ რა თქმა უნდა პირობას გაძლევთ. აბა გთხოვთ. სიხარულით სავსეა დარდიმანდი კაცის წესიასეა დღისით ცხელა უძილობათ არსია ღამით გრილა დოკი ღვინით სავსეა გემოვიცი და ღეღამეში გავცვალე მთელი რუმბი ყურძნის სვენი დავცალე ან რას მერჩით მე кейფი მაცალეთ გემოვიცი და ღეღამეში გავცვალე იაბადა დაბადა იაბადა დაბადა იაბადა დაბადა დარარაირირო გემოვიცი და ღეღამეში გავცვალე
მე ხარ თიკა განასთვისი ხარ ეს აზამთრო გიფეშკაშო ღირსი ხარ მზეა მოაქვეყნად ხანძარს და ანთებს მე არა დაგწვა ვინაირადო ვანათე Akats me var, ikats me var, chem vam zerom, tviton mzeva. Moedi da chem ze svitsal, vebertela deda mitzam, tvali gakhila. Zgavariko, kvetnat sakme, agariko Čveni petre zili tada, usakmo bit mom cdariko Usakmo bit mom godariko Paule midi male gausso reschester stoali Tormet korzils gada ichtis Tormet korzils gada ichtis Amistana bonsavari ხალდიანი მირზა მოდებაძე სოსო ვალიაშვილი დიდი მადლობა სოსო აკომპანიმენტისთვის ეს იყო ეზოს თამაშები ძალიან მხიარული და ძალიან საინტერესო ჩვენი მაყურებლისთვის